اثر فکرم اسات خامس سیتیبه چویمو سامی ساعت اوچتاوت خی اپریل ترسی چامتی دغیه در چونی لیدا میتا دمی گورس درو اسی نیلا اگرم ماینز رون گادیس اوریتاس دا چامتی ایس چلی چخلا რა იღბალზე ვისაუბრო, ვიღბლო რჩები ამ ყველაფრის და მიხედვითაც ფარდებში ვარხევ სუნთქვას, რომელიც ასეც სივი გამიხდა ჩემ შემომენატრე. რაღა ვთქვა და ძალიან მცირე, თითქოს ამინდის ბრალი იყოს და კარგად ვიცი რისი ბრალია უშენობას დუელში ვიწვე, მინდა რომ შენით ვალებოდე. Mirone Ritzho, as a repicrep, as a tramus, Sitsiwe, Swim, Samisad, Otsdaut Hiabril, Tars, Sameti Triad Archonida, Metad Nihors, Troas in Nel, Nagram Mainz, Mainz from Gadis. Mismine, verset vermus menchenaset bodvas. Me bavshoglosi tsardam stavda bavshobis lami. Ertkhil gamede da ubrad sichmet moda. Tulernitsa, rogorc modi, isevi tsadi. Da tu ki mitsnob, prals ver damdepas erom tskhel. ჩვენი ტუჩების ფერი რომ აქვს მთელი სახე, რომ მიბრუნდება მოძრაობა მარჯვენა ხელის, რომ ლექსებს გიწერ და საკუთარ ანონიმს ვამხელ და შენ არ წახვალ. კარგად ვიცი, ანასე მინდა, ან შეიძლება ასეც იყოს, არაფერს არ ცვლის ეს რეალობაც, ილუზიაც. გზებზეა ბინდი, იმეც ვიტოვებ არ ჩვენ თმინდა ერთმანეთს ავხსდეთ და ღმერთის ნებაც დაინახოს. ასე რომ მოდი, ჩვენ სურვილებზე აწყობილი სიშორე ვმართოთ, ჩვენ მართლა ვერსად ვერ მოუსმენ ამ დაგვარ ბოდვას და კარგად ვიცნობ და არ მინდა ამ გზებში დათვი. მისმენ ვერსად ვერ მოუსმენ ჩვენ ასეთ ბოდვას, მე ბავშვობაშიც არ გავცდები ბავშვობის ლამი ერთხელ დაგემოდა. Сичунет, моди, туга и лица, моди, моди, моди.